მოგესალმებით, ეს არის შემდეგი პოდკასტი Nextonjis-გან. მე კი მისი წამყვანი თათო სამნიაშვილი გახლავართ. დღევანდელი ჩვენი სასაუბრო თემა შეეხება ვირტუალურ რეალობასა და პანდემიის პირობებში ამ ტექნოლოგიის განვითარების პერსპექტივებს. ვირტუალური რეალობის ტექნოლოგიების გამოყენებით შეგვიძლია ვთქვათ, რომ ჩვენ უკვე არ არსებულ სივრცეებს ვაწარმოებთ და მათში ვმოგზაურობთ კიდევაც. ეს მეცნიერებისთვის დამახასიათებელი მაგიაა, რომელსაც მსოფლიოს მასშტაბით უამრავი ადამიანი და კომპანია იყენებს. Facebook-ი, Google-ი, Microsoft-ი ეს მხოლოდ ნაწილია იმ ტექნოლოგიური გიგანტებისა, რომლებიც ვირტუალური თუ გაფართოებული რეალობის კუთხით ბაზარზე დომინირებისთვის იბრძვიან. დღევანდელ პოდკასტში სწორედ ამაზე ვისაუბრებთ და არა მხოლოდ ამაზე. გავიგებთ, რა არის ვირტუალური რეალობა, როგორ იყენებენ კომპანიები თუ მომხმარებლები მას და რას უნდა ველოდოთ მომავალში. როგორი იქნება შემდეგი რეალობა? ამ საკითხებზე კი დღეს ქართული VR სტარტაპის VRX Immersive-ის დამფუძნებელთან და CEO-სთან ნიკოლოს გოგოჭურთან ერთად ვისაუბრებთ. ნიკოლოს, გამარჯობა. გამარჯობა. მადლობა მოწვევისთვის. მოდი რაღაც ქრონოლოგიურად მივყვეთ და დავიწყოთ იმით, თუ აი ეს როდის გაჩნდა რეალურად ამ ტექნოლოგიებზე იდეები, როდის გაჩნდა და რა სახის იყო ეს, ხო, უშუალო ტექნოლოგიებამდე ეს ფანტაზია როგორი იყო ამ ხრივ? Ну фантазия, ну ადამიანი ძალიან დიდი ხანია ფანტაზიორობს იმაზე, რომ რაღაცნაირად ვირტუალურ სამყაროში შეიძლება გადაეშვას, ადრე თუ გვიან, და რავი, მაგის ექსპერიმენტები მიმდინარეობს უკვე 70-80 წელია, 50-იან წლებში იყო პირველი რაღაც ჩანაფიქრები ვირტუალური რეალობის და რაღაც მეორე 60-იან წლების ბოლოს გააკეთეს პირველი ვირტუალური რეალობის ჩაფხუტი, რომელიც აი ძალიან შორს იყო დღევანდელი ვირტუალური რეალობის ჩაფხუტისგან. დამოკლეს מחვილი ერქვა და ნუ მოკლეთ აი ზუსტად ეგეთი ფორმის იყო, როგორც დამოკლეს מחვილი უნდა იყოს. მოკლეთ მაგის შემდეგ, ანუ პრინციპში კარი გაიხსნა და ადამიანებმა დაიწყეს უფრო ამ მიმართულებით აზროვნება, რომ ვირტუალურ რეალობაში რაღაცნაირად ციფრული სამყარო შეიძლება ადრე თუ გვიან ჩვენ შევძლოთ და შევქმნათ. და ნუ მე რაღაც დავა ფასტ ფორდინგოთ და რამდენიმე ათეული წელი ისე გავიდა, რომ ბევრი ვერაფერი ვერ მოხდა ამ სფეროში. სანამ 90-იან წლებში არ გააკეთეს პირველი ვირტუალური რეალობის გასართობი მანქანა, ანუ არკადი. სათამაშო ის იყო, რა ქვია, დანადგარი ვირტუალითი გააკეთა კომპანიამ და ეს იყო კიდევ ერთი ტალღა ვირტუალური რეალობის გააქტიურების, ასე ვთქვათ, და გააქტუალურების. მე კინოებიც გადაიღეს ჰოლივუდში, არ ვიცი, ვითარ ბავშვობაში ახსოვს 90-იანებში ვინც გაიზარდა, იყო კინოები, რომელიც ვირტუალურ რეალობას აჩვენებდნენ, თუმცა ვერც მაშინ ვერ მოხდა ამის დანერგვა, იმიტომ რომ ტექნოლოგიურად მაინც არ ვიყავით იქ, სადაც საჭიროა იმისთვის, რომ ვირტუალური რეალობა დამაჯერებელი იყოს. და მხოლოდ 2010-იანი წლების დასაწყისში გაჩნდა ეს ახალი სტარტაპი, რომელსაც ერქვა Oculus-ი, რომელმაც ჩაიფიქრა ესეთი გიჟური ამბავი, რომ მე მგონი ეხლა დროა, რომ ვირტუალური რეალობა ამოიქოქოს ისევო და აი ეს მესამე ტალღა წამოიწყეს და გააკეთეს Kickstarter კამპანია, რომელზეც რამდენიმე მილიონი აიღეს და გააკეთეს პირველი პროტოტიპი და Oculus Rift-ი გამოუშვეს პირველი. და აი ეს იყო ის მომენტი, როდესაც უფრო დიდმა ნაწილმა ადამიანებისა გაიგო რა არის ვირტუალური რეალობა, როგორ შეიძლება ის გამოიყურებოდეს და რამდენად დამაჯერებელი შეიძლება იყოს და მართლა დამაჯერებელი. და აი ეს არის რაღაცნაირი ისტორია ამისი და ამ შუალედებში, რა თქმა უნდა, ყოველ ამ ტალღასთან ერთად ხდებოდა ამ ვირტუალური რეალობის ტექნოლოგიების გამოყენება სხვადასხვა სფეროში. როგორც ხშირად ხდება ხოლმე, ძალიან უახლესი ტექნოლოგიები გამოიყენება ხოლმე ძალიან დახურულ სფეროებში, როგორც არის რაღაც სამხედრო საქმე, როგორც არის კოსმოსი და ასე შემდეგ. ხო, ან თავიდან როგორც ვიცი, როდესაც პირველად ეს ტექნოლოგია შეიქმნა, ეს რაღაც 60-იან წლებში რაღაც პროტოტიპი რო იქნებოდა, იმ ხელა იყო, რომ თვითონ მთლიანი დანადგარი იყო, ხო, ეხლა რო რაღაცა სიტყვა სათვალეს გაიგეთ, ის იყო მთლიანი დანადგარი და შემდეგ აი ეს დანადგარი ძირსიდო და ადამიანი მიდიოდა თავს ყოფდა შიგნით, ხო, და თავს ყოფდა შიგნით. კი, ეგეთიც იყო და ასევე იყო სტერეოსკოპზე დაფუძნებული, რომელიც აი ჩაფხუტივით ფორმფაქტორი ჰქონდა, მაგრამ რაღაცა სარკეებით მიმართავდა შენ ზერას გვერდებში და გვერდებში ეკრანები ეყერა და მოკლედ ისიც ძალიან დიდი იყო. და მე კიდე 90-იანებში რაღაცა ტელევიზორი ჰქონდა თავზე ჩამოკიდებული, ამ ხელა დანადგარიც იყო და ახლა ჩვენ ნელ-ნელა მივდივართ იქამდე, რომ
იდეაში ტელეფონის ხელა დივაისშიც შეიძლება იყოს ვირტუალური რეალობა ჩაკერები. ხო, აი ვიცი რომ რაღაც კომპანიები მუშაობენ ისეთ იმაზე, რომ აი თითქოს ჩვეულებრივი სათვალის შუშა რაც არის, იმხელა რაღაცა იყოს, რის მიხედვითაც სხვადასხვა ვირტუალურ რეალობაში ამოყოფ თავს, ხო? აი საინტერესოა უშუალოდ მაშინ დღევანდელ რეალობაზე გადავიდეთ, ანუ დღეს რა ხდება ამ ხრივ, ანუ როგორ ვთქვათ, ანუ ვირტუალური რეალობა სხვადასხვა ფორმები და მისი გამოყენების ფორმები სხვადასხვა არის და აი ამ ხრივ რო ვისაუბროთ რა ფორმებია ესენი და შემდეგ უკვე უშუალოდ გადავიდეთ იმას თუ რაში გამოიყენება ისინი. მოდი დავიწყოთ მაშინ აი ზოგადი დეფინიციით. ხო, ვირტუალური რეალობა არის ნაწილი გაფართოებული რეალობისა. ანუ XR-ი, ანუ X-ი და R-ი არის ის აბრევიატურა, რომელიც ასახავს იმ ფელ აი ამ სფეროს, რომელიც მოიცავს როგორც ვირტუალურ რეალობას, ასევე დამატებით რეალობას და შერეულ რეალობას და აი ამათ შორის განსხვავება უნდა კარგად იცოდეს ადამიანმა იმისთვის, რომ რაღაცნაირად გაერკვეს და თქვა დაინტერესდეს ამ სფეროთ. გაფართოებული რეალობა შედგება აი ამ სამი ნაწილისგან და ვირტუალური რეალობა აქედან ეს ნაწილი ნიშნავს იმას, რომ რაღაცნაირად ვირტუალური სამყარო ანაცვლებს მთლიანად რეალურ სამყაროს, ხო? ანუ ციფრულ სამყაროში გადადიხარ თავიდან ბოლომდე. ეს არის ვირტუალური რეალობა. კი ბატონო. ანუ ნამდვილი ვირტუალური რეალობა ანაცვლებს მთლიანად რაღაცა იდეალურ შემთხვევაში ანაცვლებს მთლიანად რეალობას. და დამატებითი და შერეული რეალობები უფრო სხვანაირი რაღაცა არის, იქ რეალურ გარემოს ემატება რაღაცა გრაფიკული ელემენტები და ვირტუალური ელემენტები, რომლებიც ურთიერთქმედებენ ან არ ურთიერთქმედებენ რეალურ გარემოსთან. ანუ თამაშები, მაგალითად Pokemon Go თუ გინახავს, Facebook Messenger-ში, სხვადასხვა მესენჯერებში სათვალეებს რო იკეთებ და Zoom-ში რო background-ი იცვლება და რაღაცა, აი ეს ყველაფერი არის დამატებითი რეალობა და შერეული რეალობა, ანუ ვირტუალური რეალობა არ არის. ამიტომ აი ეს სამი რაღაცა არის. გამოყენებას რაც შეეხება, ეს სამივე გამოიყენება ძალიან მრავალი დანიშნულებით. და ეს ყველაფერი იწყება როგორც ფობიებთან ბრძოლით და ტრენინგებით და სამხედრო ტრენინგებით და განათლებით, მაგალითად სამედიცინო განათლებაში გამოიყენება ვირტუალური რეალობა ძალიან ხშირად, მაგალითად ინდუსტრიულ განათლებაში გამოიყენება გაფართოებული რეალობაც და ანუ დამატებითი რეალობაც და ვირტუალური რეალობაც. მაგალითად შენ შეგიძლია შემდუღებელს ასწავლო როგორ უნდა შეადუღოს სწორად, სპეციალურ სათვალეს გაიგეთებს და შედუღების დროს ისაჩვენებს სად უნდა დაადოს ალი იმისთვის, რომ სწორად შეადგეს. ბატონო, აი ასე შეიძლება გამოიყენოს. კი, ამის პარალელურად შეიძლება რაღაც მანქანის დარება ისწავლოთ, თვითონავის გამოყენება ისწავლოთ, თითქმის ნებისმიერი რაღაც შეგვიძლია ესე ისწავლო, ხო? არის მაგალითად აი მეცნიერებაშიც, როდესაც აი რაღაც ატომი შეგვიძლია შიგნიდან ნახო მის გარშემო როგორ ტრიალებენ ელექტრონები. ანუ რეალურად ეს არის იმის საშუალება, რომ აღიქვა სამყარო, ის სამყარო, რომელიც შეიძლება რომ ჩვენს რეალობაში ფიზიკურად ვერ დაინახო, ხო? იმიტომ რომ მიკროდონეზე შეგვიძლია ეს ყველაფერი და მაკროდონეზე შეგვიძლია აღიქვა. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. აი მაგალითად ჩინეთში, ასე მე გავეცანი ინფორმაცია, რომ ჩინეთში უკვე ძალიან პოპულარულია ესეთი სწავლება, ანუ სკოლებში ბავშვები იყენებენ ამ სათვალებს, თაც უშუალოდ ახერხებენ, რომ ანუ ინტერაქციით მოახდინონ ამ თუ იმ საგნის გააზრება და შემდეგ გესწავლა. ხო, როდესაც ადამიანის სიტყვაზე ამას ციგნან ფურცელზე კითხულობს, ანუ ვიდეოს უყურებს, ბოლომდე ტვინი ადამიანს ვერ აკავშირებს ამ რაღაცასთან, ხო, ინფორმაციაზე. როდესაც შენ მას უკვე ხეხები, აი ძალიან მნიშვნელოვანია მაგრამ შეხების ფაქტორიც, იმიტომ რომ არსებობს სპეციალური ხელთათმანები, ხო? როგორც ვიცი, რომელთაც უკვე პირდაპირი ფიზიკური ინტერაქცია შეიძლება საგანთან. აი ამაზე ვილაპარაკოთ, ანუ აი სათვალე და ეს ხელთათმანი რო ერთმანეთთან დაუკავშიროთ. აი შენ რაც ახლა თქვი დათო, ხო, აი ჩინეთში რო იყენებენ განათლებაში, ეს ყველაფერი დგას ერთ ძალიან მნიშვნელოვან რამეზე. გაგვიგია ყოველას ფრაზა, ხო, რომ სურათი 1000 სიტყვას ჯობიაო, რა. აი ვირტუალური რეალობა დგას ზუსტად მაგაზე, რომ ვირტუალური რეალობა ასწავლის ან აძლევს ინფორმაციას ადამიანს განცდების დონეზე და არა მარტო ვიზუალური სტიმულის დონეზე. და არა მარტო თქვათ სიტყვიერი და ხმოვანი სტიმულის დონეზე, ანუ განცდების დონეზე მიდის. მაგალითად ძალიან ხშირად მინახავს ადამიანები, რომლებიც იკეთებენ ვირტუალურ რეალობის სათვალეს, სადაც დაფრინავენ და ნამდვილი შიშის შეგრძნება ეუფლებათ. ან სადაც თქვათ სიმაღლიდან იყურებიან და მართლა ეშინიათ, ან სადაც რაღაც თავის ფობიას ებრძვიან ვირტუალურ რეალობაში და ხედავენ თავის შიშებს, ხო? ანუ ეს ინფორმაცია ბევრად უფრო ადვილად ახსაქმელი არის და ბევრად უფრო ამახსოვრდება ადამიანს. ეს დამტკიცებული ფაქტია, რომ ვირტუალური რეალობის მიღებული ინფორმაცია მათ შორის ბავშვებში ბევრად უფრო ადვილად
დასამახსოვრებელი ხდება, იმიტომ რომ ის განცდების დონეზე არის. და აი ამ notion-ზე, აი ამ პრინციპზე დგას ყველაფერი, ყველანაირი გამოყენება ვირტუალური რეალობის იდეაში. ან ტექნოლოგიის გამოყენება ხო უნდა იდგეს რაღაც პრინციპზე და აი ვირტუალური რეალობის შემთხვევაში ეს პრინციპი ეს არის, რომ შეგრძნებების დონემდე უნდა დავიდეს ინფორმაციის გადმოცემა. ხა იგივე ამბავში არის ის ხელსაწყოები და დამატებითი ხელსაწყოები. ანუ დღესდღეობით მაგალითად უფრო ხშირად ვირტუალური რეალობის სათვალეს მოყვება თავისი კონტროლერები და კონტროლერებით იყენებს, კონტროლერებით ახდენს შენ მოძრაობას სივრცეში ან რაღაცა ინტერაქციას. ასევე არსებობს სათვალეები, რომელიც ჩვეულებრივად ხელების მოძრაობას აღიქვევს და ხელებით შეიძლება რაღაცების გაწევ-გამოწევა. ასევე არსებობს უკვე ხელსაწყოები, რომლებიც ცდილობს, რომ მოქცეს შეგრძნება იმისი, რომ ეხები რაღაცას. ასევე ყნოსვის სტიმულატორებიც არსებობს, რომლებიც გაძლევს რაღაცა ყნოსვის შეგრძნებას. ანუ ვირტუალური რეალობის ხაზი მთლიანად მიმართულია იქითკენ, რომ მაქსიმალურად მოიცვას ყველა შეგრძნების არეალი, ხო? აი მაგით მოქცეს რეალობის შეგრძნება. და როგორც აღმოჩნდა, სულ შორის ჩვენთვისაც და ბევრისთვისაც გასაკვირი იყო, როგორც აღმოჩნდა ადამიანის ტვინი ბევრად უფრო ადვილად მოსატყუებელი აღმოჩნდა ვიდრე ჩვენ გვეგონა. ანუ 2014 წლის ვერსია Oculus-ის რო გაიგეთო დღეს კი მიხვდები რომ ძალიან დაბალი ხარისხის არის, მაგრამ იმ მომენტში როდესაც ჩვენ ეს პირველად გავიკეთეთ 13-14-ში მართლა მოგატყუა, ხო? ანუ მართლა მოატყუა შენი ცნობიერი და მართლა მიუხედავად იმისა, რომ იცი რომ გახარ იატაკზე, გგონია რომ სადღაც აბსოლუტურად სხვაგან ხარ. კი, თავადაც გამომიცდია სხვათა შორის და ძალიან დიდი ეფექტი ჰქონდა ჩემზე. ანუ მე გამომიცდია, როგორც შედარებით უფრო ძველი ტექნოლოგიები, შემდეგ უფრო ახალი და განსხვავება ძალიან დიდი იყო. უბრალოდ აი ძველი ტექნოლოგი შედარებით ძველი, რომელიც ხო იმითაც იჯერებ ადამიანი, რომ იმ რეალობაში ხარ, შენ შეიძლება დარწმუნებული ხარ და ხვდები, რომ ეს შეიძლება არიყოს ესეთი რეალობა, მაგრამ ტვინ ისეთი რაღაცა რომ ჩვეულებრივ ტყუდება მაინც, ხო? შეიძლება ხელი აიფარო ან რაღაცა წაიქცე, ხო? ეს ჩვეულებრივი ამბავია. და აი ჩვენ რაზეც ვისაუბრეთ, ეხა ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი რო ანუ ადამიანები შეიძლება უმრავლესობაში ისეთი იყოს გავრცელებული ინფორმაცია, რომ ეს რაღაც შეიძლება იყოს სათამაშო ან თამაში გამოიყენო ან პატარა ბავშვებმა რაღაც უბრალოდ დრო დაკარგონ, მაგრამ რეალოდ ეს ის ტექნოლოგია, რომელმაც აქვს ძალიან დიდი პოტენციალი, რომ მოიცვას მართლა ყველა სფერო, როგორც თქვი, და ძალიან დიდი როლი ითამაშოს სწავლების კუთხითაც, ხო? აი უშუალოდ შემდეგ გავაგრძელებთ თემას, ესეთ შეკითხვაც მინდა დაგისვა, ანუ აი თუ შეგიძლია გითხრა, აი როგორ ხდება რეალოდ, აი ნეირონულ დონეზე როგორ ხდება ადამიანის ესე თქვა ტვინის აი მოტყუება რო ახსენეთ, ანუ როგორ ტყუდება ეს ადამიანი, იმიტომ რომ თქვენ ხო ვიცით სიტყვაზე, რომ არ ვართ იმ რეალობაში, ხო, რასაც ხედავთ, მაგრამ ვიჯერებთ. ძალიან ძალიან გავამარტივოთ, მოდი და ძალიან მარტივად რო აგიხსნა, ადამიანის ტვინი არის ჩვეულებრივი კომპიუტერი, რომელიც თარგმნის ელექტროსიგნალებს, ხო, ანუ ვიზუალურად ვიზუალური სენსორიდან ანუ თვალიდან მიღებულ ელექტროსიგნალებს თარგმნის. და მისი თვალები არის რაღაცა კონკრეტული, იმით რა ქვია, დისტანციით დაშორებული ერთმანეთისგან და ტვინში არის რაღაცა ალგორითმი, რომელიც ამბობს, რომ აი ნახე ორი გამოსახულება, თუ ერთი აქედან უყურებს, ერთი აქედან და თუ სიღრმეს აღიქოვს და თუ თავის მოძრაობის სხვა სენსორები რაც არის იმასთან ერთად მოძრაობს ვიზუალიც, ესე იგი ჩვენ იქ ვარ. ანუ აი ძალიან მარტივად ესე მოქმედებს ეს დეკოდირება ვიზუალური სტიმულის, ხო? და იგივე ხდება ვირტუალურ რეალობაში, ანუ სათვალეს იკეთებ, ტვინი თავს როცა ატრიალებ სენსორებისგან იღებს სიგნალს, რომ თავი მოტრიალდა, თვალებში ამოწმებს მოტრიალდა თუ არა გამოსახულება, მოტრიალდა. ასევე ამოწმებს აქედან და აქედან სხვადასხვანაირად ჩანს გამოსახულება, კი, ასეთი და ასეთი კუთხეა, კი. ოკეი, ესე იგი იქ ვარ. და ჩვეულებრივად იჯერებს. ხო, ან ზუსტად აი ესეთი ზუსტად ამ თეორიებიდან არის ამოსული რაღაც სხვადასხვა სპეკულაციები, შეიძლება იყოს, მაგრამ შეიძლება არც იყოს ეს სპეკულაციები და მომავალში გამართდეს, ხო, იგივე ელონ მასკის ნათქვამი არის ყოველთვის ცნობილი, რომ მან თქვა, რომ რაღაც მილიონში ერთია შანსი იმისთვის, რომ სხვადასხვა სიმულაცია შეხა არ ვიმყოფებოდეთ. იქიდან გამომდინარე, რომ თუ ჩვენ აი უყურებთ სიტყვაზე რამდენიმე წელიწადში როგორ დაიხვეწა ეს ტექნოლოგიები, რაც უფრო გაგრძელდება, რაც უფრო დრო გავახო, მით უფრო გაგუჭირდება ჩვენივე ანუ VR-ში გავარჩიოთ სად ვიმყოფებით. შესაბამისად სად თუ ეს რაღაც 20-30 წელიწადში ამხელა პროგრესია წარმოიდგინეთ, პირობითად ვამბობ, რაღაც ათასობით წლის შემდეგ რა დონეზე უნდა გამვითარდეს ეს ტექნოლოგიები და რატომაც არა, ხო, შეიძლება სწორედ დღეს ჩვენც ვიღაცის შექმნილ ვირტუალურ რეალობაში ვიმყოფებით, მაგრამ ეს ყველაფერი რა თქმა უნდა თეორიებია და ძალიან მატრიცაში რო არ გადავიჭრათ, ძალიან თავისუფლად შესაძლებელი არის ყველაფერი და აბსოლუტურად არსებობის უფლება აქვს ამას. მე მაგალითად პირველად რომ ვირტუალურ რეალობა მოვიგერგედა, ნახე რამდენად ადვილად ტყუდება. ვენი ვთქვი რომ ოკეი, ხო, კიდევ უფრო მეტია შანსი, ესე იგი რომ შეიძლება დანარჩენი ყველაფერიც სიმულაციაა, მაგრამ
ეს არაფერს არ ცვლის იდეაში, ჩვენ მიუხედავთ იმისა, სიმულაციაში ვართ თუ არა ვართ, ჩვენ ვცხოვრობთ, ხო? ზუსტად, აი, ზუსტად ეგეთ მომენტს ამბობ, სხვათაშორის მატრიცაში თუ გახსოვს, თავარი ერთ-ერთი მთავარი პერსონაჟი, როდესაც ძალიან გემრიელ საჭმელს ჭამს და აგენტს ეუბნება, რომ ზუსტად აგენტს ეუბნება, რომ მე ხა ისეთ სიამოვნებას ვიღებ ამ საჭმლით, რომ რა მნიშვნელობა აქვს მე სიტყვაზე, რა მეცოდინება და სად ვიქნები, ხო? თუ მე მეცოდინება, რომ ეს რეალობა, მე თუ დავიჯერებ სიმულაციაზე, რომ ვიყო მოდი ამ სიმულაციაში და შევჭამო ეს გემრიელი საჭმელი და ამის ხარჯზე ნეოსაც გაყიდის ესე ვთქვა, ხო, იმის გამო რომ დიცხოვრო სიმ მე უფრო შორსაც წავიდოდი და მე ვიტყოდი რომ მიუხედავ რომც ცოდნოდა რომ ანუ მაგ შემთხვევაში იმ კინოში საიფერს უნდა რომ დაავიწყდეს სიმულაციაში არის და რეალურად დაიჯეროს რომ არ არის და მე უფრო სხვანაირად ვიტყოდი მე რომ ზუსტადაც რომ ვიცოდე რომ სიმულაციაში ვარ მაინც მინდა რომ ვიცხოვრო ამიტომ ხო აუ ისაც საჭიროა რომ იგზნო ხო აუცილებლად ხო ნამდვილად ა მოდი ხა იმიდან რა ქვია გადავიდეთ რეალურად ფუტურისტული სამყაროდან და გადავიდეთ კორონავირუსთან იმიტომ რომ კორონავირუსიც რაღაც მხრივ დისტოპიურია ხო ეს ყველაფერი იმიტომ რომ რაღაც სიტყვაზე ერთი წლის წინ რა თქვა ჩემთვის რომ მე რო ქუჩაში გავიდოდი ჩემ გარშემო ყველა პირბადითივლი და ხო ანუ ეს იქნებოდა ანუ აი სიტყვაზე ჩემ თავსო დაენახა ეს ერთი წლის შემდეგ ანუ მეგონებოდა რაღაც ისეთი სერიოზული მოხდა რომ შეიძლება რაღაცა ადამიანის ფორმებსაც ვიცვლიდეთ და რაღაც იმიტომ რომ ეგრევე ამოყოფ თავს მოკლედ რაღაც დისტოპიურ ფილმში, ხო? და აი ძელი 20-20 ეგეთი არის და რა კალიფორნიის სურათები ზაფხულის ადასტურებს კიდევ ერთხელ რომ ჩვეულებრივად ძალიან ადვილად შეიძლება ფილმი იყოს. კი, ზუსტად. ხო, და აი აქედან ზუსტად როდესაც ფუტურისტულ სამყაროზე ვაპარაკობთ, გადავდივართ რაღაც რეალობაში, რომელიც დისტოპიურია და ეს რეალობა არის პანდემიის რეალობა, რომელმაც ძალიან შეცვალა ჩვენი ცხოვრება, ხო, ყოველდღიურობა შეიცვალა. ჩვენ ვეღარ დავდივართ სიტყვაზე, ვეღარ ვესწრებით ივენთებს, ვეღარ მოგზაურობთ. მეგობრებს ვერ ვნახულობთ ფიზიკურად ისე ხშირად. სამსახურების ფაქტიოდ რომელიც რაც შესაძლებელი იყო გადავიდა დისტანციურზე და აი ამ ხრივ ხა ფაქტია რომ აი ამ ტექნოლოგიებს სადაც ჩვენ ვლაპარაკობთ აქვს ძალიან დიდი როლი და ძალიან დიდი პოტენციალი რომ ჩაანაცვლოს ესეთი რაღაცები რაც კიდაც დროებით ახლა შეუძლებელია ხო ეს იქნება მოგზაურობა სიტყვაზე ან რაღაც კონკრეტული ადგილების დათვალიერება თუ მათ შორის მეგობრების შეკრება მე ინფორმაციას რა ვეცნობოდი ვნახე რომ არის სხვადასხვა პლატფორმები რომლებიც თავაზობენ ადამიანებს ვირტუალურ მოგზაურობაში წასვლასაც კი ანუ აი ამ ხრივ რა მდგომარეობა რას ფიქრობ? ხო. ნუ პრინციპში მაგ სფეროში არის ზუსტად ჩემი ბიზნესი, ანუ ვირექსი ზუსტად მაგას აკეთებს 2014 წლიდან ჩვენ ვცდილობთ რომ ვირტუალური რეალობის ტექნოლოგია გამოვიყენოთ იმისთვის რომ მივეხმაროთ ადამიანებს ერთის მხრივ უფრო სწორად დაგეგმვაში მოგზაურობის და ახლა უბრალოდ მოგზაურობის შეგრძნების მიღებაში პანდემიის დროს და ამას გადავალ და მეორის მხრივ თვითონ ტურისტულ სააგენტოებს და ადამიანებს ვინც ღებულობს ამ ტურისტებს ეხმარებით რომ უფრო ადვილად და უფრო დასამახსოვრებლად მიაწოდონ თავიანთი პროდუქტის შესახებ ინფორმაცია ადამიანებს თქვენ მოყვლებში. ხო, ანუ ეს არის ჩვენი ბიზნესი. მეტად რომ ჩვენ თავიდანვე რომ ნახეთ ვირტუალური რეალობა, ჩვენ თავიდანვე ვთქვით რომ ოკეი, კარგია ეს თამაში და გართობა ძალიან კარგია და ასწორებს, მაგრამ ჩვენ რაღაცნაირად გვინდა რომ აი ეს უფრო გამოყენებული გამოყენებადი გავაკეთოთ ეს ტექნოლოგია ბიზნესისთვის და ადამიანების ცხოვრების გაუმჯობესებისთვის, ხო? ანუ გარდა ესკეიპიზმისა, ანუ გარდა იმისა რომ გავართოთ ადამიანები, ჩვენ ასევე გვინდა რომ რაღაც ხელშესახები ღირებულება შევქმნათ ვირტუალურ რეალობაში. და ახლა პანდემიის პირობებში იდეაში ანუ შეგვიძლია კვლევები ვნახოთ ჩვეულებრივად 70% ადამიანებისა ვინც ვირტუალურ რეალობას მოიხმარდა აქამდეც ამბობს რომ პანდემია რაც დაიწყო უფრო მეტად მოიხმარა ანუ უფრო მეტ ხანს ატარებენ ვირტუალურ ბუნებრივი და ეს არის ერთ-ერთი ინდიკატორი იმისა თუ როგორ შეიძლება ამ ტექნოლოგიამ ითამაშოს პოზიტიური როლი ანუ ძალიან ხშირად არის ხოლმე რომ მაგალ ტექნოლოგიებს ცოტა სიფრთხილით უყურებენ ხოლმე. მათ შორის პანდემიამდე ძალიან სიფრთხილით უყურებდნენ ხოლმე ძველი ხაიდის ბიზნეს ადამიანები ვირტუალურ რეალობასაც რა ფიქრობდნენ რომ ეს ჩაანაცვლებს რეალურ მოგზაურობას. ვირტუალური რეალობა ვერ ჩაანაცვლებს რეალობას ყოველ შემთხვევაში მომდევნო 20-30 წელს. მაგრამ ყოველ შემთხვევაში ეს ტექნოლოგია ძალიან მარტივად შეიძლება გამოიყენო იმისთვის რომ წინ წახვიდე ხო და მათ შორის დაამარცხოს ადამიანმა აი ეს მარტოობის გრძნობა რომელიც პანდემიას მოყვება. აი ეს დისტანცირების გრძნობა რომელიც პანდემიის გაჩნდა და რომელიც 2020 წლის რაღაცა თემატური მუსიკა არის მთელი ჩვენი წლების განმავლობაში. აი ზუსტად ეგ არის რა რომ ვირტუალურმა რეალობამ თავისი ადგილი იპოვა პანდემიის აი ამ
საგიჟეთში და თქვა რომ მე მოგეხმარები იმისთვის რომ შენ უკეთესად გადალახო ეს პერიოდი. საჭიროება დაინახეთ უფრო. კი ადამიანებმა დაინახეს საჭიროება როგორც გაქცევის ანუ ესკეიპიზმის და თამაშები და გართობის გართობაში იყენებენ ხშირად ვირტუალურ რეალობას. ასევე ძალიან მკვეთრად გაიზარდა სამოგზაურო ვირტუალური რეალობის აპლიკაციების გამოყენება. ძალიან მკვეთრად გაიზარდა სოციალური ვირტუალური რეალობის გამოყენება. ანუ ეს სოციალური ექსპერიენსები, ხო, სადაც შეიძლება ორი ადამიანი ან სამი ადამიანი ან რამდენიმე შეიკრიბოს და ერთმანეთთან ავატარებით ისაუბროს. რამდენიმე ივენტიც კი ჩატარდა ვირტუალურ რეალობაში, სადაც ჩაოლებრივი გამოფენებიც იყო შეკეთებული. ანუ ვირტუალურმა რეალობამ როგორც იქნა დაიწყო სიარული არა მარტო გართობის მხარეს, არამედ რეალურად ადამიანებისთვის ცხოვრების გამარტივების და გაუმჯობესების მხარეს. ხო, იმიტომ რომ რეალურად ნებისმიერი ტექნოლოგია მაგისთვის იქნება და რაც შეეხება უშუალოდ შიშებს, ნებისმიერი რაღაც შეიძლება იყოს საშიში, მეთომეთესაც საუბრობთ ტექნოლოგიებზე, უბრალოდ თავარია როგორ გამოვიყენებთ, ხო, მას და რა მიმართულებას მივცემთ. მაგალითად, როდესაც кванტური ფიზიკა როგორც რაღაც დონეზე გავიაზრეთ და დაიწყეთ რაღაც მის შემოღება, შემთხვევაში ატომზე манипуლირება შეიძლება შექმნა ატომური იარაღიც და ამის პარალელურად ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი ტექნოლოგია, რომელიც ციტოსკლებს გადაარჩას, ხო? ან მარტივად სათვალე, რომელიც შენ გიკეთია, შეიძლება გამოიყენო ადამიანმა იმისთვის, რომ ცეცხლი გააჩინოს სადღაც, ან იმისთვის, რომ უკეთესად დაინახო. ამიტომ ტექნოლოგიის ავკარგიანობა არის მის გამოყენებაში. აი ჩვენი ვიჟენი, ჩვენი ხედვა ზუსტად ეგ არის, რომ ვირტუალური რეალობა ჩვენი აზრით ძალიან კარგი საშუალება არის იმისთვის, რომ ადამიანების სიცოცხლე გამარტივდეს. კი ბატონო, იმიტომ რომ ეგ რაღაც აი ცეცხლი რო ახსენეთ, მართლა ცეცხლიდან მოდის ყველაფერი, იმიტომ რომ შესაძაც ადამიანმა ანუ გაიაზრა და მიხვდა რომ შეუძლია ცეცხლი გამოიყენოს, ის გახდა როგორც ესე ვთქვათ რაღაც, ბევრი სიკეთე მოუტანა მას, ამან ამის პარალელურად ის იყო რაღაც უფრო საშიში გახდა, ხო, როგორც არსები. კი. ამიტომ ამ ხრივ მეც უბრალოდ ეგრე უყურებ, რომ ეს ტექნოლოგიები რაღაც ჩვენთვის გამოწვევა იმისთვის, რომ შევძლოთ მათ ხარჯზე უფრო რაღაც უკეთესი რეალობა რეალობაში ვიცხოვროთ, მათ შორის აი ესეთ სერიოზულ გამოწვევებს დაუპირისპირდეთ, როგორც არის დღევანდელი პანდემიის ამბავი. აი ამ ხრივ თუ არის რამე სტატისტიკა, თუ იცნობ სტატისტიკას, რა დონეზე გაიზარდა კიდაც უშუალოდ აი ბიზნესის კუთხით, სიტყვაზე ფინანსები თუ ჩაიდო უფრო მეტი, იმიტომ რომ მე როგორც ვიცი, იყო რაღაც თავიდან სიტყვაზე მათ შორის მე 21 საუკუნის დასაწყისში უფრო მეტი იმედები და რაღაც ეტაპზე მე შედარებით ეს ინდონეზია ვერ გაამართლა, ხო? იმიტომ რაღაც კომპანიებიც იყვნენ, რომლებიც ძალიან ბევრ ფულს დებდნენ ამაში, თუმცა მე ეჯიკლიპს, ხო? ხო, აი ზუსტად ეგ უნდა მეთქვა, რამხელა ფული ჩაიდო და რამხელა იმედები და პოტენციალები და 6 მილიარდზე მეტი იყო და ეხა არის 450 მილიონი შეფასებული, თუ არ მეშლება რა, ძალიან დაეს. აი ეს რამდენიმე მილიარდი ჩადებულია და ანუ ამით გადავდივარ ძალიან მნიშვნელოვან საკითხზე, რომელიც თან ახლავს ნებისმიერი ახალი ტექნოლოგიის დანერგვას და ეს არის სამწუხაროც და საბედნიერო ფაქტიც დღევანდელი ჩვენი ცხოვრების. ეს ჩვენი ცხოვრება ისეთია, რომ ინფორმაციის გავრცელება ძალიან სწრაფად ხდება და მედია საშუალებების პასუხისგებლობის გამო უნდა იყოს ბევრად მაღალი, ვიდრე იყო 50 წლის წინ, იმიტომ რომ როდესაც მედია საშუალება რაღაცა ინფორმაციას ავრცელებს, ეს ინფორმაცია ბევრად სწრაფად მიდის მკითხველამდე და მაყურებლამდე. და ნახე რა მოხდა 2013-14-ში, როდესაც ყველამ დაინახა ეს პირველი პროტოტიპები ვირტუალური რეალობის ანტალღის, როდესაც თქვეს რომ აუ რა კარგია და მართლა მოვტყუდი და კარგია, მედია საშუალებებმაც იგივენაირად როგორც მე და შენ პირველად რო ნახეს შტაბიჭდილების ქვეშ რო იყვნენ, დაწერეს უამრავი ძალიან გადაზედმეტებული, გადაჭარბებული მოლოდინებით ახსავს ეს სტატია. და ამან შექმნა ძალიან ხალბი მოლოდინები იმისა, რომ ორ წელიწადში მსოფლიოს დაიპყრობდა ვირტუალური რეალობის ტექნოლოგია. ორ წელიწადში მოკლედ ყველა ოჯახში იქნებოდა VR-ი, ორ წელიწადში ყველა გადააგდებდა ტელევიზორებს, გადააგდებდა ტელეფონებს, გადააგდებდა კომპიუტერებს და ყველა იქნებოდა ვირტუალური რეალობა. აი დაახლოებით ასეთი ის იყო, რა ქვია, message box-ი იყო მედია საშუალებებში. და შესაბამისად ინვესტორები ამ ტრენდს გაყვნენ შეულებრივად, იმიტომ რომ ინვესტორები ასეშვებიან ყოველთვის, რა ტრენდიც იქოქება, სანამ უცხო მანამდე ცდილობენ პოტენციალშივე შეძრნენ, ასე ვთქვათ, ხო? და ეს გააკეთეს ზუსტად და ამ ტრენდის ნაწილი ერთ-ერთი იყო მეჯიკლიპიც, რომელიც აკეთებდა სათვალეს, რომელიც პირდებოდა ძალიან ბევრს და მართლა მაგარი პროდუქტი უნდა ყოფილიყო წესით და მართლა ძალიან ბევრი ფული ჩაიდო, მილიარდობით დოლარი ჩაიდო ამ პროდუქტის გაკეთებაში და მეჯიკლიპმა უბრალოდ ძალიან დიდი ხანი დახარჯა იმაში, რომ პროდუქტი
იყო, მერე ძალიან დიდი ხანი დახარჯა იმაში, რომ პროდუქტამდე მისულიყო და პროდუქტი აღმოჩნდა ბევრად ნაკლები, ვიდრე მისგან მოლოდინები იყო. და ეს იმას არ ნიშნავს, რომ ცუდი პროდუქტი იყო, შეიძლება, ხო? ეს ნიშნავს უბრალოდ იმას, რომ ჩვენ გადამეტებული მოლოდინები ჰქონდა. და იგივე არის ვირტუალურ რეალობაშიც, ანუ Oculus-ის მიმართ გადამეტებული მოლოდინები იყო თავის დროზე 2 მილიარდი დოლარი გადაიხადა Facebook-მა ამ კომპანიაში და იყიდა. ამიტომ ამ ნაბიჯით ყველა გარე სამყარო არწმუნდა იმაში, რომ კი მართლა 2 წელიწადში მოხდება ის, რაც უნდა მოხდეს, რადგანაც მარკმა დაიჯერა და იყიდა 2 მილიარდ დოლარად. და შესაბამისად არ მოხდა ის, რასაც ელოდებოდნენ და ამან გამოიწვია იმედგაცრუებების ტალღა, ან რომელიც ესეთ კანკარას ეფექტით უკურეაქცია გამოიწვია, ხო? და აი ახლა ჩვენ ვასტაბილურებთ აი ამ კანკარას, რომელიც ცენტრისკენ მოვიდა და ახლა რეალისტური მოლოდინებით ვამბობთ, ოკეი, კაი, გავიგეთ, არც ის მოხდა და არც მოხდა ეს ტექნოლოგია. მოდი ახლა ვიფიქროთ, აი რაც გვაქვს, ახლა ამას რაში გამოვიყენებთ და ამაში ზუსტად ეს პანდემიის მდგომარეობა იდეაში ძალიან სწორი მომენტი არის ასეთ ტექნოლოგიების დანერგვის. ხო, იმიტომ რომ აი ხა მაგალითად იმართება ხოლმე უკვე ვირტუალურად კონცერტები, ხო, არიან არტისტები, ვინც სხვაზე ამას იყენებენ და მილიონობით ადამიანი ამას ესწრება, ესე ვთქვათ, და ამ ხრივადაც ძალიან დიდი პოტენციალი აღმოჩნდა მათ შორის აი მაგალითად NBA-ის თამაშებიდან დაწყებული კონცერტებით დამთავრებული. ზუსტად, აი მაგალითად ნიჭიერის ფაქტორიც ძალიან საინტერესო, თუ არ მაშტობა ეს ბრიტანეთში იყო, რომ ეს ნიჭიერი ჩატარდა და რაღაც დამსწრე საზოგადოება ვირტუალურად ესწრებოდა ამას და ყველაზე სასიური ის არის, რომ რაღაც ეგეთი არის ზუსტად Black Mirror-შიც, ნაცინასწარ მეტყველები ერთ-ერთ სერიაში, როდესაც აი ესე ვირტუალურად ესწრებიან ადამიანები ამ შოუს, ხო? ამ ხრივადაც შეიძლება ითქვას, რომ ეს პოტენციალის დაგვანახა, რომ ფესტივალებზეც შეიძლება ვირტუალურად დავესწროთ და გავერთოთ. აი გარდა ამისა, ძალიან პრაქტიკული გამოყენება შემიძლია მოიყვანო მაგალითად ჩვენი წარსული გამოცდილებიდან, ხო? ანუ ჩვენ კულტურული მემკვიდრეობის სააგენტოსთან ერთად და USAID-ის დახმარებით დავაკეთეთ რამდენიმე ძეგლზე ექსპერიმენტი. ანუ კულტურული მემკვიდრეობის ისეთი ძეგლები ავირჩიეთ, რომელიც რთული მისადგომი არის, ვარძია და უფლისციხე, ხო? ანუ ცნობილი ფაქტია, რომ რთულად დასათვალიერებელი ძეგლი არის. და ვთქვით, რომ აი შეშმო პირები, რომლებსაც უნდათ, რომ შეიგრძნონ ეს ძეგლები და უბრალოდ სურათზე კი არ დაინახონ და ვიდეოებში კი არ ნახონ, მართლა იქ აღმოჩნდნენ, როგორ მოახვედროთ ამ ძეგლებს და დავაყენეთ ესეთი სტენდები ვირტუალური რეალობის, სადაც ნებისმიერ ადამიანს მათ შორის შეშმო პირს შეუძლია რომ მივიდეს და გაიკეთოს სათვალე და აღმოჩნდეს და დაათვალიეროს თავიდან ბოლომდე თავის აუდიო გიდიანად ვირტუალურ რეალობაში ეს ძეგლები. ანუ ამ ტექნოლოგიის გარაშე ეს შეუძლებელი იქნებოდა. თქვენ ანუ ამ ტექნოლოგიის გარაშე შეუძლებელი იქნებოდა თუნდაც იმ გახსნის დღეს უფლისციხეში როცა გავხსენით ეს სტენდი, ადგილობრივი ადამიანები მოვიყვანეთ გორიდან, გორის მუნიციპალიტეტიდან, ვინც მთელი ცხოვრება ცხოვრობს უფლისციხიდან 2-3 კილომეტრში და შორიდან უყურებს, ხო? და ამ ადამიანებს სათვალე გაუკეთეთ და ზოგმა იტირა, ზოგმა იცინა, ზოგმა თქვა, რომ ეს რა მაგარი რამე ყოფილა. ანუ ტექნოლოგია უნდა იყოს გამოყენებული. ტექნოლოგიის დანიშნულება ეს არის. და ზედმეტი მოლოდინების გარეშე. უბრალოდ გამოყენებული და დანარჩენს იზავს მომხმარებელი, ანუ მომხმარებელი თვითონ გადაწყვეტს ტექნოლოგიის ბედს. მიმართულებასაც მისცემს რაღაც დონეზე შეიძლება იყოს. კი, აუცილებლად. კი, აიც არის საინტერესო კიდე, რომ ანუ უშუალოდ საქართველოსში აი თქვა, თქვენ რასაც საქმიანობთ, ხო? თუ არის თქვენ კონკურენტები თუ არიან და რა დონეზეა ეს საქართველოსში? საქართველოში, მოდი, საქართველოზე აზრი არ აქვს ლაპარაკს, იმიტომ რომ ეს იმდენად ახალი ტექნოლოგიაა და ნიშური ტექნოლოგიაა, ხო, რომ თელ მსოფლიოში ნიშურია ამ წამს. ამიტომ ჩვენი არეალი, საქართველო და რეგიონი ვერ იქნება, ჩვენი არეალი უნდა იყოს მსოფლიო, იმიტომ რომ სულ რაღაცა შეიძლება აი ორი ხელის თითზე მოიტყალო კომპანიები, რომლებიც რეალურ შედეგებზე გადიან დღეს ვირტუალურ რეალობაში, ხო? თუმცა მოთხოვნა იქნება საქართველოში, ხო? კი, ანუ საქართველოში მოთხოვნაც არის და ჩვენ ამას ვადასტურებთ, იმიტომ რომ წლების განმავლობაში ჩვენი კასტომერები, ჩვენი მომხმარებლები, როგორც სამთავრობო სტრუქტურებიდან, ასევე კერძო სააგენტოებიდან გამოფენებზე დადიან ჩვენი ტექნოლოგიით და აჩვენებენ საქართველოს და მე იმედი მაქვს, რომ ახლა პანდემიის დროსაც, როდესაც გამოფენები არ არის რაღაც ვირტუალურად, მაინც რაღაცას ეგეც გავაგრძელებთ, მაგრამ ეს ხდება სულ, მაგის თქმა მინდა. და რაც შეეხება კონკურენტებს, ხა საქართველოში მათ შორის მსოფლიოში ძალიან ვიწრო ნიშური სფეროა, თქო როგორც გითხარი და ბევრი ბევრს ვიცნობთ. საქართველოში მაგალითად ძალიან მაგარი გუნდები არის, რომლებიც აკეთებენ ვირტუალურ რეალობაში თამაშებს. ძალიან კარგი გუნდები არიან, რომლებიც აკეთებენ თქვა სამგანზომილებიან სკანირებას, რომელიც აკეთებენ ამას, იმას ან კომპონენტებს აკეთებენ.
მათ შორის ვართ ასევე ჩვენც, რომლებიც აი რავი დავდივართ და ტურისტულ ადგილებს 360 გრადუსიან სფერულ ვიდეო გადაღებას ვაკეთებს და მე ამისგან ვაკეთებ ვირტუალურ რეალობას გამოცდილებას. ამის კონკურენტი ჯერჯერობით არ ყავს, არათუ საქართველოში, რეგიონშიც არ არის, მაგრამ კიდევ ერთხელ ჩვენ არ ვუყურებთ ამას რა როგორც კონკურენციას, იმიტომ რომ ჩვენ ვაშენებთ პლატფორმას, რომელშიც ნებისმიერი ჩვენი დღევანდელი კონკურენტი ასევე იქნება კონტრიბუტორი. აჰა, გასაგებია, საინტერესოა. აი ვიცი რა, უსაფრთხოებაზეც ვიაპარაკეთ რაღაც დონეზე, ხო? მაგრამ აი უფრო რო ჩავშალოთ, იმიტომ რომ მაგალითად დიდხნიანი გამოყენება ამ ტექნოლოგიის დღეს ესე როგორც ვიცი რომ შეიძლება იყოს რაღაც თავის ტკივილთან ასოცირებული, ხო? აი ამებზე რო ვისაუბროთ, გამოყენების ხერხებზე რო ვისაუბროთ, უფრო სწორად როგორ არის ყველაზე სასურველი და რას უნდა მოვერიდოთ? Ну, პირველ რიგში აი ყველაზე სტრაფად რაც შეგვიძლია ვთქვა არის ის, რომ როდესაც ახალ ტექნოლოგიას ვნერ გავთ, რომელიც დგას ისეთ ვიზუალურ აღქმაზე და ტვინის მოტყუებას და რაღაცა, ეგრევე ვამბობთ, რომ 13 წლამდე ბავშვები ჯობია რომ მოვარიდოთ. ხო, ანუ ეგ თვითონ ყველა იმას როკი ჩაფხუცაც აწერია რომ ჯობია. მიუხედავად იმისა, რომ ჯერ კვლევები არ ადასტურებს, რომ რამეს აზიანებს, ხო? მაინც თავს ვიზღებთ ყოველთვის და ვცდილობთ რომ პატარა ბავშვები მოვარიდოთ. შეიძლება ანახო პატარა ბავშვს და უბრალოდ გაასინჯო, მაგრამ რაღაც დიდხნიან მოხმარებაზე საერთოდ ლაპარაკი ზედმეტი. რა შეიძლება ზრდასრულებში დიდხნიან მოხმარებას და მის ეფექტებს ჯერჯერობით ყველაზე მაღალი პროცენტულობა დაზიანებების არის ფიზიკური დაზიანებებისგან, რომ ადამიანის თავზე ეკეთა ოკეი, ჩაფხუტი და მიეჯახა რაღაცა. კი, მე ამიტომ იდეაში ჯერჯერობით დადასტურებული არ არის, რომ ეს რაღაცა მართლა ცუდ ეფექტებს ატარებს ფსიქოლოგიურ ან თუნდაც ფიზიოლოგიურს. ჯერ არ დადასტურებულია ეს. მათ შორის არიან მოხალისეები, ვინც დღეობით ატარებს ფიზიკურ ველობას სპეციალურად იმისთვის, რომ კვლევა ჩაატაროს და ჯერჯერობით ესეთი ძალიან უკუჩვენებები არ არსებობს, მოკლედ რა. მაგრამ ჯერ ეს ახალი სფერო არის, ახალი ტექნოლოგია და ამიტომ კვლევები გრძელდება. შეჩვევის ფაქტორიც იქნება მან, იმიტომ რომ ეს თქვა მე რო პირველად გამოვიყენე ეს ტექნოლოგია, ცოტა უფრო დამაბნია, რაღაც უფრო დამღალა, ესე ვთქვა, ვიდრე სიტყვაზე მე ნელ-ნელა რომ მოუმატე რა, რამდენჯერმე რო ვცადე, ალბათ ესეც არის. როგორც ნებისმიერი რაღაცა ამას ეკნება შეჩვევის ფაქტორი აუცილებლად რა. ეგეც არის და ფიზიოლოგიურადაც ზოგი ადამიანი უფრო ადვილად იტანს და საერთოდ არ აქვს ხოლმე თავიდანვე პრობლემა და ზოგს პირიქით თავიდან დისკომფორტი აქვს და მერე ნელ-ნელა უქრება. აი დასასრულისკენ რო წავიდეთ, მოდი მომავლისკენ გავიხედოთ, რა პოტენციალი აქვს სიტყვაზე ამ ტექნოლოგიებს ახლო მომავალში, რა ფორმით შეიძლება ის მოგვევნოს, ან როგორ შეიძლება დაიხვეწოს და მე შეგვიძლია ალბათ 1-2 სიტყვაც უფრო ფუტურისტულ მომავალს ვილაპარაკოთ, როგორც კიდაც აი ელონ მასკის იდეა, რომ შეგვარ სიმულაციაში. ხო, ან რამდენად შეიძლება რომ აწარმოოთ, იმიტომ რომ ეს იდეა მართალი გითხრა, მე ძალიან მომწონს, როდესაც სიმულაცია შეუძლია სიმულაცია აწარმოოს, აი რაღაც მატრიოშკის ეფექტს გავს, როდესაც ერთს ამოიღებ და შეგით მეორე და ესე უსასრულო პროცესი შეიძლება იყოს, ეს შეიძლება მომავალ შეიძლება ესეთ რაღაც რელიგიების გაჩდეს, რომლებსაც არ უმსავსი წამებენ, ხო, აი ეგაა საინტერესო კიდე. კი, ანუ ადამიანებს გვახასიათებს ეს რაღაცა ფატალისტური დამოკიდებულებები, ეს რაღაც მაქსიმალისტური მოლოდინები როგორც ტექნოლოგიების მიმართ, ასევე სხვა რაღაცების მიმართ, ანუ ბევრად არ განსხვავდებით ჩვენ მოკლედ 2000-3000 წლის წინანდელი ადამიანებისგან, ვისაც თვითმფრინავი რო დაენახა, ალბათ ეგონებოდა რაღაც სასწაული, ხო? ჩვენთვისაც რაღაც ახალ ტექნოლოგიებს როცა ვეხებით, ეს ჩვენთვის რაღაცნაირად სასწაულის შეგრძნებას იძლევა. ამიტომ არსებობენ ადამიანების ჯგუფები, რომლებიც რაღაცა უფრო მეტ მნიშვნელობას ანიჭებენ ტექნოლოგიას, ვიდრე მას ეს უნდა კონდეს. ჩემი მოკრძალებული აზრი ასეთი არის, რომ ნებისმიერი ტექნოლოგია, ნებისმიერი რა სფეროშიც არ უნდა იყოს ტექნოლოგია, უნდა და მისი ავკარგიანობა უნდა გადიოდეს მხოლოდ და მხოლოდ იმაზე, თუ რაში ვიყენებ მას და კონკრეტულად რაში მჭირდება ის და ის უნდა მჭირდებოდეს. თუნდაც იმისთვის რომ მოვდუნდე, თუნდაც იმისთვის რომ გავერთო, მაგრამ უნდა მჭირდებოდეს და მე უნდა ყოველთვის ვფიქრო არა იმაზე რა ტექნოლოგიით გავაკეთებ ამას, არამედ უნდა ვიფიქრო იმაზე რისი გაკეთება მინდა. და ასე აზროვნებენ თვითონ ტექ სტარტაპერები, ანტერპრენერები, რომლებიც ქმნიან ამ ინოვაციურ პროდუქტებს. ჩვენ ყველა ვაზროვნებთ მომხმარებლის გადმოსახედიდან და ვცდილობთ რომ ვიფიქროთ იმაზე რას მივცემთ მომხმარებელს ჩვენი პროდუქტით და არა იმას თუ რა პროდუქტს მივცემთ, ხო? და ასე უნდა ვიფიქროთ. ეხლა რა შეიძლება იმას მომავალში რა იქნება, ფუტურიზმამდე სანამ მივალთ, აი ძალიან პრაქტიკულ რაღაცაზე რო გავიდეთ ეხლა, ხო?
არ გადა ანუ გადამეტებულ პროგნოზებს მეც არ გავაკეთებ იმ მედია საშუალებების არ იყოს რომლებიც 2014-ში გააფუჭეს საქმე და ვიტყვი მარტივ რაღაცას რომ ნებისმიერი ამოცანა რომელიც გადის ვიზუალური ინფორმაციის ეფექტიანად გადმოცემაზე ადამიანისთვის გაუმჯობესდება ვირტუალური რეალობით უახლოესი პერიოდ უახლოესი დროის მანძილზე ეს იქნება განათლებაში ეს იქნება იმაში რომ ქე გართობაში ეს იქნება მოგზაურობაში თუ ნებისმიერ სხვა სფეროში ანუ სადაც კი შენ გჭირდება ეფექტიანობისთვის გჭირდება ეფექტიანი ვიზუალური მასალა ყველგან ვირტუალური რეალობას აქვს თავისი ადგილი მათ შორის კინოინდუსტრიაში მათ შორის თამაშებში მათ შორის ონლაინ ლექციებში და მათ შორის ვირტუალურ ტურიზმში როგორც ჩვენ ვაკეთებთ ხო ანუ თუნდაც დღეს უკვე გუშინ რაღაც შარშენ და შარშენ წინ უკვე ჩვენთან ბათუმის უნივერსიტეტი იყენებდა ჩვენ ვირტუალური რეალობის ტექნოლოგიებს იმისთვის რომ გიდებისთვის ეჩვენებინა ტურისტული ადგილები და რაღაცნაირად ესწავლებინა მათთვის თავიანთი საფრთხე. ანუ ძალიან პრაქტიკული გამოყენება აქვს უკვე ვირტუალურობას და ეს უბრალოდ გაღრმავდება. მე არ ამგონია რაღაც ძალიან დიდი ნახტომი მოხდეს, უბრალოდ მგონია რომ გაღრმავდება. კი ბატონო, ხო აი მაგალითად მაგის კარგი მაგალითია ჩინეთის ფაქტორიც უშუალოდ ესე ვთქვათ ხელისუფლების რაღაც მიზანია რომ უახლოეს წლებში 2025 წლისთვის დაისახეს ესეთი გეგმა რომ პირველები იყვნენ სოფლიოში ამ კუთხით და ამას ესე ვთქვათ ყველა რაიღებდნენ ამ მიზანს როგორც ხედავენ ძალიან დიდ პოტენციალს და იგივე საკეთებს სიტყვაზე ამერიკას ამიტომ მართლა და ფუტურიზმზეც მინდა რა რაღაცა ვთქვა ფუტურიზმს რაც შეეხება და მე მგონი ილონი მაგას ძალიან კარგად ხვდება რომ თუ ჩვენ ვაპარაკობთ მართლა ჩანაცვლებაზე რეალობის და ფუტურიზმზე და სიმულაციებზე იქ ვირტუალური რეალობის ჩაფხუთს ადგილი არ აქვს. რა თქმა უნდა. ანუ თუ შენ გინდა რეალობის გაკეთება, ის რეალობა გადის იმაზე, რომ პირდაპირ ტვინის ინტერფეისს მისცე ის სიგნალები, რასაც იღებს თვალიდან. ხო? შესაბამისად იქ ჩაფხუტები არ იქნება. ამიტომ ჩაფხუტების ყურება და შიში იმისა, რომ ესენი ჩაანაცვლებს რეალობას, ჩემი აზრით, მეამიტომ არ. ხო, არა, რა თქმა უნდა, უბრალოდ ეს იქნება რაღაც სხვა ფორმის, მაგრამ შეიძლება იყოს რაღაც. შეიძლება ჩაფხუტები, მე იქნება სათვალეები, მე იქნება ლინზები, მე არაფერი არ იქნება და პირდაპირ. ეს ყველაფერი არის ბუნებრივი პროგრესი ტექნოლოგიის. კი, კი, ну, სხვა შეიძლება რაღაც ელონ მასკი, აი, როდესაც საუბრობს რაღაც შნურებს და იმის garaşe კონტაქტზე კომპიუტერთან, ხო, რაღაც აი ნეიროლინკის მაგას სტილობს, ხო, რომ დააკავშიროს ადამიანის გონება. ასე ვთქვათ კომპიუტერებთან. ხო და ნუ როგორც ჩემ თქვი მართლა მომავალს შეება ეგეთი იყოს რაღაც და ყველაფერი მაგას აჩვენებს ხო აი კომპიუტერების მაგალითიც რო ავიღოთ რაღაც შენობის ხელა დანადგარებიდან გადავედით რაღაც smartphones-ებზე ხო და ეს smartphone-ები ვერ უფრო ძლიერია ვიდრე სიტყვაზე ის იყო ხო შენობის ხელა კომპიუტერი ხო კი და მანქანას თუ გახსოვს მანამ სანამ რამდენიმე შეშლილი ადამიანი არ დაიხატა ჩვენ ისტორიაში რომლებმაც სახლისთვის გააკეთეს ადამიანებისთვის გააკეთეს კომპიუტერი კომპიუტერული ტექნიკა წინ არ წავიდა იმიტომ რომ მასობრივად ადამიანების ხელში როდესაც واردდება ტექნიკა ტექნოლოგია მარტო მაშინ ხდება მისი რეალურად განვითარება მანამდე ვიწრო გამოყენებაში სანამ არის ის დგას ერთ ადგილზე კი ბატონო, ხო და ნუ აი რაღაც მართლა ყოველდღე ხედავთ, რომ ახალ რეალობებში მივყავართ ტექნოლოგიებს და რაღაც ესეთ ტონზე დავამთავრებდი, რომ მართლაც რა არის ხო რეალობა? რეალობა ალბათ არის ის, რასაც წარმოქმნით და რაშიც ვართ. კი, ელექტრონიკა რეალობა არის ის, რასაც შენი ტვინი თარგმნის. ზუსტად. ანუ ყოველას თავისი რეალობა აქვს. ზუსტად. ყველა ვირტუალურ რეალობაში ვართ მაინც. ნამდვილად, როგორც ინდივიდუალად შეიძლება იგივეც სიცოცხლის ფორმებზე ავიღოთ, როდესაც აღქმის დონეზე განსხვავდებით ნებისმიერ ეს ცხოველი იქნება თუ სხვა ნებისმიერ სახეობა. კარგი, ძალიან დიდი მადლობა. დაგემშვიდობები. მადლობა. ძალიან სასიამოვნო იყო და მაყურებელსაც დავამშვიდობოთ დროებით. მადლობა ნახვამდის.